წლის წინ დაჭერილი იყო ირანის მთავრობის მიერ, განსაკუთრებულად მოხდა, თუმცა ვერ ტოვებს. აგვისტოს 15-20 თათვი. სავარაუდოდ სემ გააკეთებს მასტერკლასს ყველა ეს ფილმი სემინარში საკმაოდ აი როგორ უნდა ტრენინგის მიზანია, რომ შერჩეული კინო ფაკულტეტის სტუდენტებისთვის და არა მარტო სტუდენტებისათვის, რომელთაც გააჩნიათ უკვე მოკლემეტრაჟიანი ფილმების სცენარი და ანუ იდეის მონახაზი, რომ მოხდეს სრული პაკეტის განვითარება, ანუ სცენარი, რეჟისორული ნაწილი, ხედვა და პროდიუსერული ნაწილი. და შემდეგ უკვე მათ შეეძლებათ, რომ ეს გამზადებული პროექტები წარადგინონ ფინანსირებისათვის, როგორც აჭარის რეგიონალურ კინოფონდში, ვიცით, რომ უკვე მეორე წელია მოქმედებ და ძალიან წარმატებული პროექტია, და ასევე კინოცენტრის მიერ გამოცხადებულ ან ნებისმიერ თქვა სხვა უცხოურ პლატფორმებზე. წელს, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი წახანას გაიჟღერა, ეს არის ფარაჯანოვის 90 წლის დავი, რომელსაც ორი გამოფენით შევხვდებით. ერთი იქნება მისი კოლაჟების გამოფენა, რომელსაც თვითონ ფარაჯანოვის მუზეუმი უზრუნველყოფს ერევანიდან და რა თქმა უნდა, ჩვენი ესეთ სერიოზული ფოტოგრაფის მეჩიტოვის ფოტოგამოფენა, რომელიც უშუალოდ მისი მეგობარი იყო და ეს არის ისეთი ნამუშევრები, რომლებიც ბევრი ნამუშევარი კატალოგშიც არ არის შესული.